პარიზის გამაჩერეთ ვიღაცამ. იმდენი ჟოპა დადის. კი არა და პეჟო. რაზე ვდგავარ? კინოზე ვდგავარ. ძალიან კაია. მაგარი იქნებოდა შიგნი რო ვიყოთ ის. ხო, აი კვაზიმოდოს ქანდაკებების ნახვა მინდოდა ახლიდან, ახლოდან. თამარ. სად მიდიხარ მა? სადა? წაღველში. წაღვერი. რ. აი მოვიდა გიალო. წაღვერი. მოვიდა. всё, თამარი გავუშვათ წაღვერში, ჩვენ წავიდეთ იქ. წაღვერის იქით. გვირაბის ბოლოს სინათლე მოჭ. კაროჩე, ერთი სიტყვით. აა. მარტო მიდიხარ? მოდი. წაიღე. რატო არ ანთებს? რო იწერს? ხათო, რას აკეთებ მე თქვი? ბავშვებთან კომუნიკაციას მოშრები, რა ქვია. ბავშვებთან კომუნიკაცია კი არა, რას სვამ? არა, ბავშვებს ვკითხულობ. რაპუნცელი, თმები ჩამომიგდე უნდა მოვიდე. Let down your hair. მართლა ის ასწორებს აი ზებრაზეა. მოიცა ერთ წუთი. ის ასწორებს მართლა რომ რაც არ უნდა მოგინდეს გადაღება, გადაიღე რაც გინდა კაცი შვილს შენ არ აინტერესებ. არა. შევედით ლუვრის ტერიტორიაზე, რომ ვნახოთ რიგები როგორც იძახიან და როგორც ევროტურშია. იმედია ისე არ იქნება. გონი გვიმართლებს? სად არის? ადრე ადგომა აქ. სად არის? სადა აბა რიგები? ვაფშე და პირამიდა სად არის? Where am I? რავი, ეს რაღაცნაირი პირამიდაა. დიდი ვერაფერი. გამჭვირვალეა. აუ რიგი. ფრანგული წარმოშობის რობოტი არ არის ნეტა? წარმოების ალბათ. ხო, ფრანგული წარმოების რობოტი. ქართული წარმოების რობოტი რო დავაჯიბროთ. ღიპიანი. ღიპიანი, აბა ეხლა ქართველი. მაინდამაინც საინტერესო რაც არ არის, ის ადგილი დაემთხვა ეხლა ჩემს აზრით. მონა ლიზა, ლიზას მეტი რა არის საქართველოში და რა არის შხვართალა გოგოა ნახე. მავნობიდან გაუთავისუფლებიათ მგონი მონა ლიზა ვერ ვნახე ჯერ და იმედია ვიპოვეთ. ესეც რაღაც სამკუთხედი ჯართი რო აქვთ ევროპაში. დიდია. It's okay. Thank you. Good. Okay. რა სიტყვია აბა დღევანდელი დღეს? გრძელი იყო. არა, შორი. 17 კილომეტრი ფეხით. არა, ეიფელი კაი იყო. აუ ლუდიც კაია. ხო, ულვა შემსაძებობა. მე რატატუის ვჭამ? აი ჯერ მორჩი უკვე ლოთი. ლოთი არა ვარ. მაგრამ რა? რა ლოთი? ინტელიგენტი ლოთი. ბავშვების სასმელი მომიტანეს. დაახლოებით 17 კილომეტრი გამოდის. არ მე როგორც ვიცი 22,000 არის დაახლოებით 14, იმას დავუმატოთ 27,000 16, რაღაც 17 კილომეტრი, 17 კილომეტრი. ერთი მაგ ეხლა რატატუი არ მანახო შენ ვირთხა და. რატატუი ვირთხა? ლა ეს არის ცხოვრება. იმიტომ დამეწვავი თმები. მაგრამ მაინც ვერ გავიკეთე ამდენი თმები. დილით გაზმორვაზე არ ჯობია. ვინ იზმორება? უი, აქანა ქალი იზმორება თურმე. კაია ხათო? ხათო. კაია. ეს რებია? შენი გველი უკან, შენაირი გველია. იმეშვი? მოდი. ო, რა კაი რაღაც. ის ნახე ვინ არის? იმას რა საყვარელი ცხვირი აქვს შენ. მაგრამ მე რაღაცა ხელი რომ მოკიდეს და გამიტეხოს, უნდა გავუტეხო თავი. მოდის ტალღა. არა ასე. ეს რაღა ეს შავი კაცი დამრჩა. არა მართლა ვითომ არ იცი რომ გიღებ. თქვენი ავტობუსი აქაც რომ მერვე.